დღეს ვამზადებთ უგემრიელეს და უმარტივეს კერძს დუს ქათმის ჩხირებით. ყველა ინგრედიენტი მომეწოდა ნიკორა სუპერმარკეტმა, დავიწყოთ და გაჩვენებთ ყველაფერს. პირველ რიგში კარგად უნდა დაუბრაწოთ ჩვენი დუს ჩხირები. ცოტაოდენ ზეთში ორივე მხრიდან. შემდეგ გადავდივართ ფიამას ლაზანიას ფირფიტების მომზადებაზე. ვყრით ადუღებულ წყალში დაახლოებით 13 ცალს და ველოდებით როდის დარბილდება. წყლიდან ამოღებისას უნდა იყოს ასეთი დრეკადი. გადავდივართ კერძის აწყობაზე. კრემყოლში ვამატებთ ცოტაოდენ ბაზილიკს, ვუსვამ ლაზანიას ფირფიტას და ვახვევ შიგნით ქათმის ჩხირს. ასე ვიქცევი ინგრედიენტების ამოწურვამდე. გადამაქვს საცხო ფორმაში და ვუმატებ ჰემბურგის პასტის ნაღებს. ვაცხობთ 250 გრადუსზე დაახლოებით 10 წუთი და ზემოდან ვაყრით ჰემბურგის მოცარელას. ვტოვებთ ღუმელში, სანამ არ დაიბრაწება ყველი ასე. ესეც ასე, უგემრიელესი და უმარტივესი კერძი მზად არის. თუკი მოამზადე, აუცილებლად გაგვიზიარე. მადლობა და დროებით.